სიცილების კოლექცია ზუკას შოუში. შოუს პირველი გადაცემა სიცილის თემას დაუთმეთ. იცით, რასარგებლობა მოაქვს სიცილს? აღმოჩნდა, რომ სიცილი ეფექტური საშუალება ყოფილა ბაქტერიებთან და ვირუსებთან საბრძოლველად. იგი ორგანიზმში ისეთ ნივთიერებებს აუნჯობისებს, რომლებიც მათ წარმოქმნას უშლიან ხელს. აქედან გამომდინარე, თქვენ დაიცინოთ ძალიან, ძალიან ბევრი, რომ მოერიოთ ბაქტერიებს და ვირუსებს. სიცილის ჯადოსნური ძალა მოქმედებს თავის ტვირზეც. მეცნიერება დაადგინეს, რომ სიცილის დროს მეხსიერება და აზროვნება უნჯობისდება. ეს კი იმიტომ, რომ სიცილის დროს ტვინის ორივე ნახევარსფერო იწყებს მუშაობას. ამიტომ იცინეთ და ამუშავეთ ტვინის ორივე ნახევარსფერო. სიკეთესთან ერთად სიცილი კიდევ ერთი პრობლემის მოგვარებაში დაგეხმარებათ. ის ხელს უწყობს წონის შემცირებას გახდომას, რადგან ამდული აერობიკისგან არაფრით არ ჩამორჩება. სიცილი ამუშავებს მუცლის კუნს და წვავს კალორიებს. 10 წუთის სიცილის შემდეგ 50-60 კილო კალორიას დაწვავთ. ხომ ეყობა უკვე 50 კილო კალორია დავიგელი.